მე გლახ მარტო მან რა უყო მიმატებს ცეცხლთა დებასა. მოდა გავანდო ნუ შევალ უსენი შეცოდებასა, არ გამამჟღავნოს ვაფიცო თუ მომცემს იმედებასა, სულსა ვერ წასყმეც ვერა ექვს ფეცისა გაცოდებასა. მე მარტო ქმარსა ჩემსა ველაღობე ველაციცე, მერმე უთხარ გითხრობ რას მე, მაგრა პირველ შემომფიცე, არ ვის უთხრა სულიერსა საფიცარი მომეც მტკიცე, ფიცი ფიცა საშინელი თავიცა უკლდეთა ვიცე. რაცა მითხრა სიკვდილამდის არ ვის უთხრა სულიერსა, არა ბერსა, არა ყმასა მოყვარესა, არცა მტერსა. მერმე უთხარ ყველა კაი უსენს კაცალ მობერსა, მოდი მომყევ აქასა მე მოგიჩვენე მზისაფერსა. ად გამყვა და წავედით შევლენით კარნის რისანი, უსენ გահკვირდა გაცაქრთა რაშ უქნი ნახნა მზისანი, თქვა რა მიჩვენი რა ვნახე ნეტა რანეა ნეტა რისანი, თუ ხორციელი არისცა თვალნიცა მრისხვენ ღვთისანი. თქვი თუ არცა რა მე ვიცი ამისი ხორციელობა, რაცა რა გითხარ მის მეტი არა მაქვს მეცნიერობა, მე და შენ ვკითხოთ ვინ არის ის ვისგან სჭირს ისი ხელობა, ნუ თუ რა გვითხრას ვიაჯნეთ ქნას დიდი მობიერობა. მივედით ქონდა ორთავე კრძალვა მისისა კრძალისა, ვკადრე თუ მზეო სახმილი გვედები შენგან ალისა, გვითხარ რა არის წამალი მთარისა შუქნა ქრთალისა. რა შეოქნი ხარ ზაფრანად შენ ფერად მსგავსი ლალისა. რაცა ვკითხეთ არა ვიცი ესმა ანუ არ ისმენდა, ვარდი ერთგან შეეწება მარგალიტსა არა ჩენდა, გველნი მოშნით მოეკეცნეს ბაღი შეღმა შერა შენდა, მზე ვეშაპსა დაებნილა ზედა რაცა გაგვითენდა, ვერა დავჰყარეთ პასუხი ჩვენ საუბრითა ჩვენითა, ვეფხი ავაზა პირქუშა ძის წყლომა ვერ უგრძენითა, კვლაცა ვაწყინეთ ატირდა ჩქეფრა ცრემლისა დენითა, არა ვიციო მიმიშვით ესოდენ გვითხრა ენთა, დავსხედი და მას თანავე ვიტირე და ცრემლი ვლამეთ, რაცა გვეთქვა შევინანეთ, სხვამსა რაღა შევაწამეთ, ძლი ვიაჯეთ შევიხვეწეთ დავადუმეთ დავამეთ, ჩვენ მივართვით ხილი რამე, მაგრა ვერა ვერ ვაჭამეთ. უსენი ტყვის ბევრ ათასნი ჭირნი ამან ამიხოცნეს, ესე ღაწვნი მზისად ხმანან, კაცთა განმსავითი კოცნეს, უმართლია ვერ მჭრეტელმან თუ პატიჟნიას ოცნეს, მე თუ შვილნი მირჩევნიან ღმერთმან იგი დამიხოცნეს..